ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულოდ ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. Გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. Რა იცით ციფრული მაუწყებლობის შესახებ? Სამხრეთის კარიბჭე მოქალაქეები გამოკითხა. Როგორ არ ვიცით? Კი, ვიცით. Ара бевс არ აქვს შესაძლებლობა, ბევრს ფული არ აქვს. Რავი, როგორ აიხსნათ ეს გამოკითხვა? ერთეულებს აქვს ახლა, ზოგს ის ტელევიზორს არ უდგიათ, რომელიც ახლა საყვანია, როგორც შეიძლება ერთდება რა რაღაცისა. Ба ეგეთი რაღაცა არის, ანუ ხალხი ცოტა იმაშია. გაჭირებაში ხალხი და ციფრულის კი არ ემის ფულები არ აქვს ახლა რო იყიო რაღაც, ელემენტარ პული ფული არ აქვს. არ გაქვს ამის შესახებ ინფორმაცია? არა. Tu vuoi pulire la casa sartelli? Capite, come me, magistri, dava brune, un can. Quando me seram di metri, dava brune, un can, e si marti. Io dico, me, non do cimenti, o samo cimenti, o da mai sgadati, da via guarda. Sono tutta la presa, ma c'è un po' ხალხს ახლა ამდენი ფული არ აქვს, მე მგონი ყველა საერთოდ შეგვიძლია. მეთუმეტეს ამკასაჭირში. მაქვს ფერადი ტელევიზორი, იყო ძველი და უნდა ვიყიდო ახალი ციფრული. ის რა ქვია? რაც უყენდება რა მაგას ციფრული ისა მოწყობილობა. მომზადებული ნამდვილად ვერ ვიყიდით. მე მივესალმები ძალიან კარგია, რა თქმა უნდა. მაგრამ რა ვიცი, აი ჩემს გარშემო ვინც ვართ ხომ, აი მეზობელი თუ ვინც არის, არც ისინი არ არიან მომზადებული. მე მგონი რომ ეს არის ეკონომიურ ფინანსურ იმასთან დაკავშირებით. როგორ გამიგიახსნება? არ მაინტერესებს. ყოველთვის ცხოვრების დინებას ფლოსურად.